საუბრობს, რომ ნიკა მელია უნდა იყოს ერთიანი კანდიდატი. შესაძლოა მართლა წინ ვუსწრებთ პროცესს, როცა მელია ამოცემულობით არის საპატიმროში და იმოცემულობითაც, რომელიც არსებობს, რამდე ერთი თვე მინიმუმ საჭიროა ამნისტიის კანონპროექტის მისაღებად, რომდე შესაძლოა მან საპატიმრო დატოვოს. მაგრამ როგორ ფიქრობთ, რა უნდა იყოს ოპოზიციის სტრატეგია? იმიტომ რომ მისგან გამოსული ადვოკატიც, პოლიტიკოსებიც საუბრობენ, რომ ახლა ოპოზიციის ერთიანობის დარღვევა არ იქნება კარგი. რისთვის უნდა გამოიყენოს თქვენ პოლიტიკურ ძალას ეს ერთიანობა? Ეხლა მე უსმენდი გიორგი ვაშაძეს და სიმართლე რომ გითხრათ, რბილად რომ თქვა, გაკვირვებული ვარ ძალიან, იმიტომ რომ ასეთი უცაბედი ფერის ცვალება ხელმოწერამდე და ხელმოწერის შემდეგ ცოტა რთული გასაგებია ჩემთვის, მაგრამ ალბათ ყველაფერს თავის დროზე და თავის სახელი დაერქმევა. დღეს საუბარი იმაზე, რომ თურმე კრიტიკული ვიყავი ამათობის გაგზელება, რომ ნაციონალური მოძრაობას ჩვენ არ დაუჭერთ ხარს, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ამ პარტიის თავმჯდომარე ჯერ კიდევ ციხეში იმყოფება და ელემენტარულად ვალდებულათაც კი არ ჩათვალეს თავი, ხელს რო აწევდნენ ადამიანები, ელემენტარულად ადამიანებში დაერეკათ და მასთან რაღაც კონსულტაცია გაეულოთ, ხო ეს ერთი საკითხია. მეორე საკითხია, რომ ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის გარეშე აპირებს თურმე თვითმმართველობის არჩევნებში ბიძინა ივანიშვილის დამარცხებას, ხო? ეს ხო მეორე აბსურდი არის, როგორ შეიძლება ეხა ისაუბროს სტრატეგია აღმოჩენებმა, რომ შეიძლება დაამარცხოს ბიძინა ივანიშვილი არჩევნებში და მისი მოკავშირე არ იყოს ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა, ხო, ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია საქართველოში. და კიდევ ერთი კითხვა მაინტერესებს, ვისი სახელით საუბრობს გიორგი ვაშაძე? თუ ეს საუბრობს სტრატეგია აღმოჩენებლის სახელით, ეს ჩემთვის გასაგები არის, მაგრამ მე არ ამგონია რომ საუბრობდეს იმ ოპოზიციური პარტიების სახელით, ვინც ახლა პარლამენტში იმყოფება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ დღეს ჩვენ რაიმე შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ რაღაც ეტაპები გადავლახეთ და რაღაც ეტაპები წარმატებით გავიარეთ ამ ექვსთვიანი კრიზისის პერიოდში, ხომ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ერთიანობის დამსახურება და მე მგონი ამაში ყველა დამეთანხმება, რომ სწორედ ერთიანმა პოზიციამ ოპოზიცია მოიყვანა იქამდე. და მე სიმართლე რომ გითხრათ, სხვა ფორმულას ვერ ვხედავ ივანიშვილის დამარცხების გარდა იმისა, რომ ოპოზიცია იყოს ერთიანი. ეხლა რომ რაღაცა ცალკე პოლიტიკური ცენტრი ჩამოყალიბდეს, რომელიც იქნება ამაზე საუბრობდა პარლამენტში შესვამდეგ, ახსოვთ ერთხელ იყო ასევე, როდესაც გაგანია ბოიკოტი იყო ყველა პარტია, არანაცები არც ოცნება რაღაც ახალ ძალა ცენტრის შექმნაზე ჰქონდა მას პრეტენზია. ახლა ფიქრობთ, რომ მოახერხებს ოპოზიცია ერთიან კანდიდატზე შეჯერებას, თუ გამომდინარე პოზიციონირებიდან ხელისმომწერი, ასე ვთქვათ, ახლა ხანს 27 აპრილის ხელმომწერები რაღაც ცალკე ჯგუფად ჩამოყალიბდება და ნაციონალური მოძრაობა არ ვიცი რომელი პარტნიორებით იქნება ცალკე ბლოკი? ეხლა რთული ამაზე საუბარი წინასწარ, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თუ ჩვენ გვინდა ივანიშვილის დამარცხება ამ არჩევნებში, ბუნებრივია ერთიანობა იქნება გადამწყვეტი. და ეხლა თუ იმას გადაწყვეტილი აქვს, რომ ნაციონალურ მოძრაობას უნდა ებრძოლოს არჩევნებში, ეს მისი არჩევანი იყო არის და მე ვფიქრობ, რომ ეს არის განწირული იმისთვის, რომ მარტო უნდა დარჩეს არჩევნებში. იმიტომ რომ დღეს მე მგონი უმრავლესობა პარტიები სწორედ იმაზეა ჩამოყალიბებული, რომ ჩვენ ძალები უნდა გავაერთიანოთ, ხომ? და ამ ძალების გაერთიანება იქნება სწორედ ის რეცეპტი, რომელმაც უნდა გამარჯვებამდე საბოლოოდ მიგვიყვანოს. და ახლა თუ ვიღაცის მიზანი იყო ის, რომ ხელი მოეწერა დოკუმენტისთვის პარლამენტში შესულიყო და კაბინეტი დაეკავებინა პარლამენტში, ეს მისი მიზანი, ჩვენი მიზანი ნამდვილად არ არის ეს. მიუხედავად იმისა, ეხლა წინასწარ ვერ გეტყვით, ხელს მოაწერთ, არ მოაწერთ, ხომ შეიძლება ხვალ ჩვენ შევიდეთ პარლამენტში, არ არის ეს გამორიცხვა, არ შევიდეთ, მაგრამ ეს ხო არ უნდა? ჩვენი მიზანი ყოველას გაერთიანების ხო იყო, რომ ვადამდელი არჩევნების ზით ივანიშვილი უნდა ჩამოგვეშორებინა ხელისუფლებას. და ეხლა აღმოჩნდა, რომ ვიღაც მიზანი თუმცა სულ სხვა რამე ყოფილა. და მას შემდეგ რაც პარლამენტში აღმოჩნდნენ ეს მიზნები რაღაც სხვა არის. შეიძლება თუ არა ეს ლოგიკა იყოს, რომ ისინი ამბობენ, რომ როდესაც ნაციონალური მოძრაობა და ოცნება ერთიერთზე რჩება, აქამდე ყოველ შემთხვევაში ასეთ განლაგებაში იგებდა ოცნება და ამიტომაც გააჩინონ სხვა კანდიდატი, როგორც ალტერნატიული კანდიდატი მოქმედ და ყოფილ სახელისუფლებო ძალებს მიღმა. ვინ იქნება კანდიდატი? ამაზე უნდა ვიმსჯელოთ, ხომ? ოპოზიციამ უნდა იმსჯელოს, ვინ შეიძლება იყოს კანდიდატი. მაგრამ ის, რომ ეხლა ყველა პარტიის, ეს ვთქვათ, უდაო ფავორიტი ამ სბოლაში, რომ იქნება ნიკა მელია, ეს ხომ ძალიან ცხადია. კი, მაგრამ ამაზე ნიკასაც უნდა მოვისმინოთ, რამდენად თანახმა არის ნიკა მელია, რომ იყოს ამ შემთხვევაში კანდიდატი, ხომ? ვიდრე ნიკა მელია არ გამოვა ამ თემაზე, საერთოდ არ საუბრობ და არც განვიხილავ. ასე რომ მე მგონი ეხლა აი ამ რაღაც უაზრო განხილვებს, ეხლა როგორ უნდა გადანაწილდეს ძალთა თანაფარდობა, ხომ, ზოგადად პოლიტიკურ ველზე, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ დამაზიანებელი ოპოზიციისთვის,
და მე ვფიქრობ, როდესაც ნიკა გამოვიდა ყველა ერთად დავსვლებით ალბათ მოლაპარაკების მაგედანზე, რაღაც საერთო აზრამდე მივალთ სულ ყველა და ალბათ ჯობია რომ ყველამ თავი შეიკავოს თავისი პოლიტიკური ამბიციების ნაადრევად გამოვლენისკენ. Კი ბატონო, ეს შესაძლოა ვაშაძის პერსონალური აზრი იყოს და არ იყოს, მაგალითად ეს არ ნიშნავს, რომ იგივე პოზიცია აქვს მაგალითად ხათუნა სამნიძეს, ზურაბ ჯაფარიძეს. Абсолютно, მე ეს მაინტერესებს, როდესაც ამბობს ჩვენ ამას გულისხმობს სტრატეგია აღმაშენებელს, თუ გულისხმობს სხვა პოლიტიკურ პარტიებსაც, იმიტომ რომ მე სხვა პოლიტიკურ ლიდერებისგან ასეთი განცხადებები ჯერ არ მომისმენია და იმედი მაქვს არც მომისმენ. თქვენ გაქვთ სურვილი, რომ ეს პროცესი მიიყვანოთ ისე, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში თბილისის მერობის კანდიდატის ირგვლივ თუ ეს იქნება და ქსურთ რომ იყოს თქვენი კანდიდატი, იყოს გაერთიანებული სხვა მთავარი მოთამაშეები ოპოზიციურ ფლანგზე. თქვენი კანდიდატი იქნება თუ სხვა კანდიდატი იქნება, მთავარია რომ იყოს ოპოზიციის უმრავლესობის იმ მხარდაჭერილი კანდიდატი. ეს უნდა იყოს მთავარი ამოცანა ოპოზიციის. და არა ის, რომ ეხლა ხელოვნურად ვიღაცებმა დაიწყონ რაღაც პოლიტიკური ცენტრების შექმნა, რომელიც განწირული არის დამარცხებისთვის. თავიდანვე აი უკვე განწირულია დამარცხებისთვის და ეს არის სწორედ ის, რაც ივანიშვილს დღეს სურს, ხო? დაცალკევებული ოპოზიცია, რომელიც ყველა თავისკენ დაიწყებს საბრის გადაკაჩვას და ეს არის სწორედ მისთვის თავარი რეცეპტი, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება და რა ვიცი, ვინც ამ თამაშს შეყვება ეხლა ივანიშვილს, კი ბატონო, ეს მათი გადასაწყვეტია. ხელოვნური ცენტრის შექმნის მცდელობა ეს. ის რომ თქვენ თქვათ ყოვდებით ხელმოწერას და გასაგებია ვიდრე თქვენი პარტიის ლიდერი ამბობთ არის საპატიმროში, ესეც ამ დაყოფას ხელოვნური და ბუნებრივში ხომ არ გადაყავს ეს პროცესი? ეს პროცესი ახლა ვიდრე დავუშვათ ჩვენ ვიმყოფებით ასეთ რეჟიმში და ბუნებრივიცაა ეს ჩვენი რეჟიმი, იმიტომ რომ ვიდრე ნიკამელი არ გამოვა, ლაპარაკის არ არის საერთოდ, არ არის შეთანხმების გაფორმებაზე და მე მგონი ყველას უნდა იყოს ამ პერიოდში თავშეკავება, რომ ეს პერიოდი არ გახდეს ისეთი, რომ რაღაც და სერიოზული ბზარი გაჩნდეს ოპოზიციაში. მე ვხედავ გარკვეული პოლიტიკური ძალების მხრიდან ამის მცდელობას, მაგრამ იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში ეს საღი აზრი გამოიმარჯვებს და ოპოზიცია კვლავ დარჩება ისეთი ერთიანი, როგორიც იყო დღემდე. კი ბატონო, ფიქრობ თუ არა, რომ ჩვენ მოვყევით, რომ ორი კანონ პროექტი არსებობს და სამი კომიტეტის განხილვა, სამჯერ საპარლამენტო მოსმენა, მთელი ეს პროცესი მინიმუმ ერთ თვეს მოიცავს. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორი უნდა იყოს თქვენი პარტიის ლიდერის გადაწყვეტილება, ის დათანხმდეს უნდა თუ არა ევროკავშირის გირაოს, როგორც მექანიზმს, რომ მაგალითად ხვალვე დატოვოს საპატიმრო და ადამიანურადაც, აი ოჯახში შეხვდეს აღდგომას, ასე მიუდგეთ საკითხს და პოლიტიკურადაც ის ერთი თვე, ვიდრე პარლამენტი ამნისტიის პროექტზე მუშაობს, მან იმუშაოს მისი გუნდისა და სხვა გუნდის ლიდერებთან პოზიციების დასაახლოებლად, ან არ ვიცი, რაღაც სტრატეგიის შესამუშავებლად. რა თქმა უნდა, ყველა სურვილი არის, რომ ნიკა რაჩელიო მალე გამოვიდეს და ჩაერთოს იმ ბრძოლაში, რომელსაც საერთო ბრძოლა ქვია, თუმცა აქ არ არის საუბარი იმაზე, ეხლა ერთი თვით მეტი მოუწევს ნიკას ყოფნა ციხეში თუ არ მოუწევს, ხო? ბუნებრივია, ყოველი დღე მნიშვნელოვანია, მაგრამ გააჩნია რა არის საბოლოო მიზანი, ხო? რისთვის მიდიხარ? ნიკა, როდესაც ამნაბიჯზე წავიდა, ის მზად იყო არა იმისთვის, რომ ორი თვეში დაარიყო და სამი თვეში, შესაძლოა ყოფილიყო ეს პროცესი ძალიან დიდ ხანსაც გაგრძელებულიყო და ეს მას კარგად ესმოდა. ამიტომ ეხლა მთავარია ჩვენ რა შედეგს მივაღწევთ ამ ყველაფრით, ხო? ეხლა ნიკას თქვა, რომ თუ ამინისტიის შესახებ პროექტი შეჩერებული იქნება პარლამენტში და აღარ იქნებოდა მისი განხილვა, ის მზად იყო, რომ ეს გირაო გადაეხო. ეს ნაწილიაო, ამბობენ ის ლიდერები სხვათა შორის, რომლის სურვილში რომელია იყოს თავისუფალი, შეიძლება შეგაქვთიჭიან არ შეგაქვთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, მათ აქვთ ამის მცდელობა და სურვილი, რომ ის იყოს გარეთ. ეს იყოს ამ შეთანხმების ნაწილი და ჩვენ ამას ვერ მოვხსნით, ამბობს სალომე სამადაშვილი გუშინ თქვენი თანაკუთვნილი. ასევე შეთანხმების საერთო ნაწილი შეიძლება გამხდარი იყოს იმ შემთხვევაში, თუ ეს მოცემულობა შეიცვლებოდა. ესეც საერთო შეთანხმების საგანი შეიძლება იყოს. მაგრამ აი ასევე გუშინ შეხვედრილია თუ ის საგანი საკუთა მინისტრთან, რომ ეს იყო ბოლო შანსი და გეგმაბე უბრალოდ არ იქნება. თუ თქვენი პარტიის წარმომადგენელს უფლებას სურდა, რომ რაღაცნაირად უბრალოდ შეემსუბუქებინა ის მძიმე პოლიტიკური ვითარება, რომელიც დღეს არსებობს, დღეს იყო ამის რეალური შანსი, ხომ? აი უყურეთ, ერთის ხრივ ქართული ოცნება ამბობს, რომ მე ამინისტიის კანონით მაინც გამოუშვებ ნიკამელიას. და მეორე ხრივ დღეს, ხომ, პროკურორს ჰქონდა საშუალება, რომ ნიკამელია უბრალოდ მოეთხოვა და ეყენებინა შუამდგომლობა და ნიკამელია გაეთავისუფლებინათ, მაგრამ არა, გადაწყვიტეს, რომ ვიდრე ამინისტიის კანონი ბოლომდე არ იქნება მიღებული, აი ეს ერთი თვეც ბოლომდე ამყოფონ ციხეში. ნიკამელია გამოიყენოს გირაო ევროკავშირის, ალბათ ეს
თუ ვთანხმდებით, რომ ამ შემთხვევაში მართსაჯულება არის პოლიტიკის ნაწილი, ვთანხმდებით იმაზე, რომ შესაძლოა ასეთი გათვლაც ჰქონდეთ, რომ რაღაც პოლიტიკურად ძალებს აჩვენებენ ერთმანეთს მოთამაშეები. ოპოზიცია ძალიან ძვირ მდგომარეობაში ჩავარდა მას შემდეგ, რაც ქართული ოცნების მიერ დარეგისტრირდა განსხვავებული ვერსია ამის კანონის, იმიტომ რომ მე შეგახსენებთ ყველას, რომ როდესაც შეთანხმებას ხელმოეწერა, იქ ყველა ამბობდა ოპოზიციონერები, რომ შეთანხმების გარდა ზეპირ სიტყვე რაც შედგა გარკვეული გარიგება ქართულ ოცნებას. გარიგება არა, ნუ რაღაც ზეპირ შეთანხმება იყო. დეტალები აზუსტდა ასეთი. მაგრამ აღმოჩნდა, რომ თურმე შეთანხმება უკვე აღარ არსებობს ფაქტიურად, ხო? იმიტომ რომ არ არსებობს საერთო კანონ პროექტი ამ მინისტრის. ნახოთ რა. და არსებობს ორი კანონ პროექტი, ერთი ოპოზიციის, ერთი ქართულის. და ეხლა ძნელი მისახვედრია, რომელი კანონი იქნება მხარდაჭერილი პარლამენტში საბოლოო ჯამში. დიდი ალბათობით ოცნების, მაგრამ შესაძლოა შეჯერდეს ვარიანტები. მადლობა ზალიკო, უდუმაშვილს.